მარალის მუნიციპალიტეტში შაომიანი წერა ქვის დამაკავშირებელი 5 კილომეტრიანი გზის მოასფალტების სამუშაოები მიმდინარეობს. შაომიანის მცხოვრებლები ამბობენ, რომ წლებია ეს გზა არავის გაუკეთებია. პროექტის ფარგლებში იგეგმება აღნიშნული გზის მოასფალტება, გაკეთება ბორდიურები და მოწყობა მიწისქვეშა კომუნიკაციები. 5 კილომეტრიანი გზის მოასფალტების სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული ფირმა ქცია აწარმოებს. სამუშაოები 1 კვირის წინ დაიწყო და სავარაუდოდ აგვისტოს ბოლოს დასრულდება. სამუშაოებისთვის 4.600.000 ლარამდე საავტომობილო გზების დეპარტამენტიდან დაიხარჯება. ძალიან მოხარულები ვართ, რომ გზას აკეთებენ. სასმელი წყალი გვაქვს, ბუნებრივი აირი გვაქვს, გზაც გვექნება. ხალხიც კმაყოფილი იქნება, არც კი მახსოვს ეს გზა ბოლოს როდის გაკეთდა. ეხლა აკეთებენ და კმაყოფილები ვართ. ძალიან რთული სიტუაცია იყო, წლების მანძილზე ვითხოვდით და ახალი მერის წინასაარჩევნო დაპირება იყო და უსწრაფესად დაიწყო მშენებლობა. მთლიანობაში მოიცავს პროექტი 5 კილომეტრის მანძილზე შაომიანის დასახლებაში ცენტრალურ გზას. პროექტის ღირებულება არის 4.600.000 ლარამდე და სავარაუდოდ აგვისტოს თვემდე უნდა მოხდეს მთლიანად დასრულება. პროექტის ფარგლებში არამარტო ასფალტის საფარი კეთდება, ბარდიულები და ცენტრალური ქუჩა იქნება საუკეთესო მდგომარეობაში.